იტალიურმა პოლიციამ სოციალური მაფიის ბოსი დააკავა, რომელიც 15 წელია მიმალვაში იმყოფება. დომენიკო რაკუგლია მატეო მესინა დენაროს შემდეგ კოზანოსტრაში ნომერ მეორეა თავისი გავლენითა და ავტორიტეტით. შინაგან საქმეთა მინისტრმა რობერტო მარონიამ განაცხადა, რომ რაკუგლიას დაპატიმრებით ყველაზე ძლიერი დარტყმა მიაყენეს კრიმინალურ ინდიკაცს. პოლიციამ მაფიოზი სიცილიის დასავლეთ ნაწილში ქალაქ ტრაპანში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს აიყვანა. კრიმინალი ქალაქ პალერმოში გადაიყვანეს.